მიტკბილებო. ესე იგი, ნახეთ, ქარმა რა გააკეთა, გადმოაგდო ჩაი და ძირს დაფანტა. გადმოგდება კი არა კმარა მარტო. მოსაგველია. დილამშვიდო ვისაყვალეს ტკბილებო. აბა როგორ ახართ, აბა როგორ ბრძანდებით, აბა როგორ გიკითხოთ. მონიტა. რა ხდება თქვენსკენ ახალი და კარგი? მე გუშინ დავისვენე, მქონდა დასვენების დღე. არაფერი არ გადამიღია. ნუ დილის ვლოგის მერე ვგულისხმობ და ვტკბი. დღეს ვაგრძელებ ახალი ძალებით. ეს ყოველთვის საჭიროა. თან მით უმეტეს მე ხო ის ადამიანი ვარ, რომელიც არისვენებს, ანუ არისვენებს არც შვებულების დროს, არისვენებს არც შაბათ-კვირას. ანუ მე არ მაქვს სამუშაო საათები, როცა ვმუშაობ, ან როცა არ ვმუშაობ, ყოველთვის ვმუშაობ. და შესაბამისად ზოგჯერ მე ერთი დღე აუცილებელია, ერთი დღე კი არა, შეიძლება რამდენიმეც კი, როცა იგრძნობ, რომ საჭიროება არის, იმიტომ რომ თუ არ დაისვენებ, მერე გინდა თუ არ გინდა, შენი თავი დაგასვენებს. დაგასვენებს იმითი, რომ სხვა გზა აღარ გექნება, მაგალითად რაიმე ღმერთმა ყველა გვაშოროს და ცუდად გახდომით ან რაღაცა ეგეთით, რომ ცოტახანი მოეშვა და დაისვენო, ამიტომ აუცილებელია ხოლმე ესეთი დღეები დასვენების. სულელი კი არ არის ხალხი, რომ ანუ კვირაში არის 2 დასვენების დღე და ასე შემდეგ. მე მაგდენი არ მჭირდება, მაგრამ რაც მჭირდება, ეგ ხო არის საჭირო. ეგ არის საჭირო. აი მე ისეთი ქარი ახალ კონდენსის ამ კონდიციონერი, ვენტილატორი წააქცია. სახლში გარედან დაბერულმა ქარმა წარმოიდგინეთ პროსტა. წაიღო ქვეყნიერება. ეს ნაგვის პარკიც წაიღო. ასე, ნახე გავიგეთოთ კოფე. აქ მქონდა სნიკერსი, თუ ღამა აქ არ ვიცი. ნახოთ, ღამე ხო არავინ შემიჭამა. არა. აქ არის კარგად დამიშინებია. გრა. ასე. და ყავა. მინდა ჩემი ის კონკრეტული ჭიქა იქით ამგონი. ბონჩკა საფენები მაქვს საყიდელი. ხოდა გუშინ დამავიწყდა და ეხება დღეს არ დამავიწყდეს.
რა აქვს დასაგები? რა აქვს ასე მხმარი კი, მაგრამ ყავა. ანუ შაქარი რო გავუკეთე. აბა შაქრიანი ყავა. Все. ისევ არ ვიცი რა გავაკეთო დღეს საჭმელი. ხარც იმარცხლარენაირი აზრი არ მაქვს, როცა ესე ძალიან ცხელა ხოლმე, რისი გაკეთება შეიძლება. აი ის ველში რო ყრი ყავას, მე ძირზე ეკრობა. ასე. ხემშვიდობისა. დავლიათ ყავა. შენ ამას ვერ გაჭმა, ბაჭი. ეს ყვალი ამერთო. ძალიან წუნია გახდა. ერთი პერიოდი ყველაფერს ჭამდა. ნუ რაც ეჭმეოდა. ახლა ყველას არ ჭამს მაგალითად. ეს არ შეიძლება. კაცშვილი არ არის აქ. დრობა ყველა წასულია. აღარ მიყვარს აქ ჩნობა. Tagad. რუსულ TikTok-ზე არის ერთი ამბავი. ერთი რუსი TikTok-ერი მუკბანგებს იღებდა, აი ჯერ კიდე რო არავინ იღებდა რუსულად TikTok-ზე მუკბანგებს, მაშინ ირინა კასტილიობა შეიძლება იცით ბერმა. ანუ აი
ისეთ რაღაცებს ჭამდა ხოლმე, რაღაც ძალიან არაპრეზენტაბელურს ვცდილობიანად რომ ვთქვა და ძალიან ცუდ რომ გამოიყურება. ან პროდუქტებს, რომელიც ერთმანეთთან საერთოდ არ არის თითქოს თავსებადი რა. და რეალურად ძალიან მაგარი ჰეითი ქონდა და ძალიან ბევრი ნახვები. ხო და ძალიან ხანი არ შემხვედრია რა, ადრე მხვდებოდა ხოლმე და ვერ ვუყურებდი. ვერასდროს ვერ ვუყურებდი. მიუხედავად ისა, რომ მუკბანგი მიყვარს, მე ეგეთ კონტენტს ვერ ვუყურებ, ანუ და იდო ძალიან იტენის, იმიტომ კი არა რომ შეერი ადამიანია, აი რაღაცნაირად რომ იტენის დასანახად ასე ვთქვათ რა. ხო და ვერ ვუყურებდი ხოლმე რა და რეკომენდაციებში არ მხვდებოდა. ამდენი ხანია უკვე რა. საერთოდ დამავიწყდა კიდევაც და ახლა ერთი ამბავია ატეხი, აღარც მახსოვდა სახელი ვინ იყო. ირინა კასტილიოვას ცნობილი მუკბანგერის ქმარმა მოკლა ადამიანიო და მე ჩავწერე მეთქი ვინ არის. და ამომიგდო რომ ეს ქალია თურმე. ხო და არ ვიცი საერთოდ რა მოხდა, მაგრამ ამის ქმარმა, ანუ შვილები მაგისგან არ ყავს, ანუ ეხლა საჟიძელეს ეძახიან, ანუ ერთად რო ცხოვრობდნენ. ანუ მის შვილების მამა არ არის, მაგრამ მის შვილებთან ერთად ცხოვრობდა და ამბობენ რომ ცემდა ამ ქალს და რაღაცეები, რა ვიცი. არ ვიცი ამდენ მართალია. ანუ შვილების ხალწი. რაღაც პატარა ქალაქში ცხოვრობენ რა და ერთი რაღაცები ხარ იმალება ხოლმე რა და გონი დაღესტანიდან არის ბიჭი თუ რაღაც და ცემდა ხოლმე და ნუ ხმაური და რაღაც გამოდიოდა ოსახლიდან. არ ვიცი ამდენ მართალია. ხო და მაგათ ქუჩაში იმ კაცს მოუკლია ვიღაცა ქალი. ეს ქალი ქმართან ერთად მიდიოდა თურმე. და ამ კაცს მოუკლია. ვერ გავიგე ვერაფერი, რატომ მოკლა? ანუ ეს ხო არ არის რომ უბრალოდ დაიღე და მოკალი უცხო ადამიანი, ხო? არა, შეიძლება ადამიანი გიჟი იყოს, მაგრამ ეს კაცი გიჟი არ იყო. ანუ ფსიქოლოგიური პრობლემები ისეთია ქუჩაში ადამიანს ეცეს და ისე მოკლას არ ქონდა. ან ეს ქმარი რატო ვერ დაეხმარა ამ ქალს? ნუ შეიძლება მოულოდნელობის ეფექტი იყო და იმიტომ არ ვიცი მოკლედ წარმოდგენა არ მაქვს რა მოხდა. მე წერენ კომენტარებში რომ დილა ქენდებოდა რა და იმ ქალსაც ირინა ერქვა და ამ ირინას სიმაღლის იყო და რომ მიდიოდნენ გზაშიო ქმარი ირინას ეძახდაო და ამ კაცს თვალი იყო და გაიარაო ველოსიპედითო და თავის ცოლი ეგონაო, ანუ ეგონაო რომ ვიღაცასთან ღალატობდაო და დაუწყო გინებაო და ამ ქალს ეს ქალი გაჩერებულა და რატომ მაგინეფო და ამას დანა გაუყრია, მაგრამ ანუ თუ გაჩერდი და შეხედე ადამიანს და გელაპარაკება, ეხლა შენ ცოლს ვერ გაარჩევს ფრისგან? არ ვიცი, მოკლედ ამ ირინას უწერენ რომ ისაო შენი მოკლა უნდოდაო. ირინა არ იძახის, რა ვიცი, მე უჯერ არაფერი არ ვიციო, გამოძიებამ არაფერი არ იცისო, დაჟე რო აჩვენესო რომ ისინი ქონდა დადებული და მიყავდათო, ხელბორკილებიო, სხვა ადამიანია ჩვენს სხვა კადრი, ანუ ეს არისო ჩემი ქმარიო. და მე არაფერს არ დავიჯერებო ინტერვიუ რო აიღეთ ჩემთანო, რაღაცა ამოჭრეს ფრაგმენტი და მარტო ეგეთ ადრესო რაცაც ყოფდათო და თუ მკვლელიაო დაისჯებაო, დააგებს პასუხს ბოლომდეო, მაგრამო ვინც არ უნდა იყოსო, მე ჩემ ქმართან ბოლომდე ვარო. ანუ არ ვუღალატებო ჩემ ქმარს და დაველოდ. ანუ ერთის მხრივ ისეთ პოზიცია აქვს რა, რომ ერთგულია ადამიანის. მეორის მხრივ ისეთ პოზიცია აქვს, რომ არ იცის მკვლელია თუ არა მისი ქმარი. ხალხი ამბობს, რომ ყველა ვარიანტში, ანუ ყველა მოწმე არის ის ქმარი და ანუ იმ მოკლული ქალის ქმარი იციან, რომ ამან მოკლა ნამდვილად. ამბობენ, რომ კიდე შენი მოკლა უნდოდა და შენ მაგას როგორ იცავო. მოკლედ აბსოლუტურად ვერაფერი, ანუ ვერ გავიგე, ანუ არ ვიცი. რაღაცნაირად თითქოს ყველაფერი ნათელია თან გაუგებრობაში. არ ვიცი, თუ ნახეთ და თუ უყურეთ თქვენ აზრი გაქვთ მაგასთან დაკავშირებით. მე ძალიან მომწონს, რომ ადამიანები არ ტოვებენ საყვარელ ადამიანებს გასაჭირში, მაგრამ არ უთქვამს ბოდიში იმ ადამიანებისთვის, ვისაც ახლობელი ადამიანი მოუკლეს.
ჩემ სახში მოვარდაო იმის შვილიო და ჩემ შვილებსო ემუქრებო. ანუ ბოდიში როგორ მომეხადაო და სახში მომივარდაო იმ მოკლული ქალიშვილი და ჩემ შვილებსო ემუქრებოდა რომ გარეთ თუ გამოვლენ მოვკლავო ბავშვებსო. როგორ მომეხადა ბოდიშიო. დედისა ეგეც მესმის, მაგრამ მეორე მხრივ რო იცი რომ უდანაშაულო ადამიანი მოკლა შემაშ ქმარმა როგორ არ უნდა მოიხადო ბოდიში. კი, შენ არ მოგიკლია და თითქოს შენ არაფერ შუაში ხარ, მაგრამ ამხელა ტრაგედია მოხდა და როგორ არ უნდა მოიხადო ბოდიში. თან ხალხი ამბობს, რომ ეგ კაციო ამას ყავდაო მოყვანილიო მანდო და არ პასუხისგებლობაო ამაზეც არის გარკვეულიო და ალბათ ეგეც არის ხო? ანუ ის პოზიცია რომ თავს იმართლებენ და იკეტებიან და არ აღიარებენ ხოლმე არ მომწონს, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან რთულია მის ადგილას ყოფნა, იმიტომ რომ პატარა ქალაქში ცხოვრობს, აქვს სულზარმაზარი ჰეითი, მარტო არის ბავშვები, თვალებს შეწითლებული აქვს ტირილისგან, ანუ ის მესმის რომ ძალიან უჭირს, მაგრამ ალბათ იმ ყველაფერსაც უჭირს არ ამჟღავნებს. არ ვიცი, რაღაცა ძალიან შემეხო ეგ ამბავი, ანუ გული მეტკინა ძალიან, ანუ ის ქალი, რომელიც აბსოლუტურად არაფერში იყო დამნაშავე, სიცოცხლე უხარო და ცოცხალი აღარ არის. ეს ქალი ბავშვებთან ერთად ეხლა რა ვიცი როგორ იცხოვრებს იმ ქალაქში და ის ვიღაცა საზღარი კაცი. რომელიც ამბობენ რომ თან ამას ცემი და მაგრამ მაგას უარყოფს. რატო აფარებენ ხოლმე ქალები ხელს ეგეთ კაცებს არ მესმის? თუ ეგრეა. ან ცოლში როგორ აერია? არა ეგ არ ამართლებს არანაირად არავის მოკვლას. ხადი აერია, არაერია, ვაფშე არ ამართლებს, მაგრამ ეგეც არ მჯერა რომ უწერენ, ანუ მგონია რომ იმიტომ უწერენ რომ გული ატკინონ, რომ შენი გონი ხარ, რა თქვია. მე როგორ უნდა მიგონოს ვიღაცა შემი ქმარი, თამითქონდეს და გას და მელაპარაკება. არ ვიცი. მე ხალხი ჰაიპს წევს მაგაზე, ყველა მაგაზე იღებს ვიდეოს, რომ ნახობი და აგროვოს კომენტარები, აი რამდენად ბინძურია ეს, რომ ცდილობენ ხელის მოთბობას სხვის უბედურებაზე ადამიანები. ესე მეზიზღება ეგ რომ მეტი არ შეიძლება. ძალიან დიდი ბინძურია ჩემი აზრით. და ესე ჩემი მონიტა. თუ ხარ გვიან დავიძინე და მეძინება ჯერ კიდევ. დამშია. რომელი საათი ატომშია? ორი ხდება და იმიტომ. ანუ გვიან რომ დავიძინე. შედარებით გვიან გავიღვიძე, მაგრამ მგონია რომ ადრე გავიღვიძე, ხვდებით? დროში წავიდია. ვაიმე, დედას. ჰა. ევასის რა გადაგიეს, ანუ არ მოცდათაბნა. გადაიტანე კი. აღარ უთხარი. ვაიმე, მოდი. ევა დავსვი ანდრეს ადგილას, იმიტომ და სტენი იყო ის მისი სტაბი და შესაერთებელია იქ და კონკრეტ მიყვარხართ ხალხო, კაი დღე ყველას. გამოვედით პარკში. ქარია და ჰა? არ ვიცი ვისია. ძირს ვიპოვეთ ეს. დიდი გოგო თოისია? აჰა, თოი. სად არის დიდი გოგო თოი? არ ვიცი. Kanal sakhanelები და ისინი რო? ხო. ჰა? ხო. მოჩილი და ხალხო. ნაყინი არ არის, მოჩია ეს. კიდე მოჩი. ხო, უი, ბოდიში. მოჩი.
აწერია რა 5 წუთის ანუ 5 წუთს მერე შეჭამეთ რა გამოღები და ბოდავაცადოთ 5 წუთს შეჭამო იგა ღიპი თუ საზამთრო რომელი დავჭრეთ იგა გითხარი რომელიც შინგინ რომელია რომელიც შინგინ მე ვირჩევ ვაიმე დევიღუპეთ რაღაც არ ქონდა ისეთი კაცა აი ვა აბა რატო არ ქონდა ხმა მეც არა იქითა დაგეთ აქითა მე რამ სუნაგი ვარ დიდი რო იყო ის შენიერი Lasciamo. Au. Studia. Tangaia. Au. Bonia. Meți cam asingeto. Meți cam asingeto. Ce хуахуам თქვა. Хуахуам თქვა პატარამ. ზეიდი დესპეტერა хуахуа. ნახე დატოვა, ნახევარი სამეფო. ამოიხდება ხა. სხაპარია. მაიმე დედა. შედიკო დედა. უნდა. დედიკო დედა. Właśnie zostawcie. Naczrebi, bicio. Ocho? Vaime, დედიკო დედა. ესა ნახეთ. Piso. Piso. Алмაზიო ფუსები. ეს ნახეთ ხალხო. ამას შეხედეთ. უბრალოდ რა სილამაზე ეს ნახეთ. უბრალოდ ეს ნახეთ. აი არ ვიცი. Mertutşevo. Rasilamazı. Saxadis ფერი მეცემა რაც ის არის. უბრალოდ უსიტყვოდ. გარეთ მინდა და გასვლა ხალხო. უბრალოდ განიავება და პარკში წასვლა. ხო და გავემზადეთ და ევა გამოვიდა შეეკვეცხი მინდაო და კვერცხი არ იყო. ანუ ყოველთვის ორი შეფუთვა კვერცხი მაქვს სახში. არ ვიცი უბრალოდ სადავოსტიხო და ხო და ისო და რატო შევამჩნიე რომ ავოფტო და ეს თავარი ახლა ვიყიდი მაგას
კიდე პეპსი დამავალეს და მე წავალ პარკში გავივლი. მე არ მინდა ევამ და მეც გამიხარდა, იმიტომ რომ უბრალოდ ისე გავლა მინდა და განილავება აი ბავშვის გარეშე.